დაკავებულია Global TV-ის ამერიკელი მეწილი ალექსანდრე რონჟენსი თბილისის აეროპორტიდან გამგზავრებისას საიყვანეს, თუმცა მან მოასწრო პარტნიორებთან მოკლე ტექსტური შეტყობინების გაგზავნა, სადაც მისთვის მიყენებული ფიზიკური შეურაცხყოფის შესახებ იუწყებოდა. დაკავების ოპერაციაში 7-8 ადამიანი იღებდა მონაწილეობას, თუმცა მოგვიანებით გაავრცელეს ინფორმაცია, რომ ალექსანდრე რონჟენსი მოწმის საკითხი კითხებოდა. ამერიკელი ინვესტორთან ადვოკატები დაგვიანებით შეუშვეს ხელისუფლება შეერთებული შტატების მოქალაქეს 8 წლის წინ შეძენილი ქონების გასხვისებას ედავებოდა და ბანკიდან ნაღდი ფულის გატანა საეჭო ოპერაციას უწოდებს. საქმეში უკვე ჩაერია შეერთებული შტატების საელჩო. Პირდაპირ ეთერში აეროპორტს ვრთავთ, სადაც უკვე 5 საათია ამერიკელი ინვესტორი დაკითხვაზე იმყოფება. გიორგი მანჯავიძე მოგაწვდის ბოლო ცნობებს, გიორგი. ნათია, ალექსანდრე რონჟენსი დაკითხვიდან უკვე რამოდენიმე საათის განმავლობაში იქ იმყოფება, ადვოკატებიც კი არ გამოსულან გარეთ. აქ იმყოფებოდნენ ამერიკის საელჩოს წარმომადგენლებიც, რომლებიც დიპლომატიური შესასვლელიდან შევიდნენ იმ ოთახში, სადაც დაკითხვა მიმდინარეობს. ისინი ამ წუთისთვის აქ უკვე აღარ იმყოფებიან, მათ დატოვეს აეროპორტი. ჩვენ რამოდენიმე წუთის წინ დაუკავშირდით თავად ადვოკატებს და მათ განუცხადეს, რომ მთელი ამ დაკითხვის განმავლობაში ორჯერ გამოცხადდა შესვენება, ახლაც ამ წუთებში შესვენებაა გამოცხადებული და რონჟესთან გამომძიებლებს სულ რამოდენიმე კითხვა გააქვთ დარჩენილი. ალექსანდრე რონჟესთან ინტერვიუს ჩაწერა მომსახურე პერსონალის ოთახში პროკურატურის თანამშრომლების გამოჩენამდე მოახერხეთ. Global TV-ს ამერიკელი მეწილი ამ დროს უკვე საკუთარ ადვოკატებსა და საელჩოს წარმომადგენლებს ელოდებოდა. Აქ დგევარ ადვოკატს ველოდები, ველი ამერიკის საკონსულოს წარმომადგენელს, რომელიც მოდის, ხედავთ თქვენი გაყვანაც უნდა აქედან. Global TV-ის ერთ-ერთი მეწილე თბილისის აეროპორტში საპასპორტო კონტროლის გავლისას 15 საათსა და 45 წუთზე პროკურატურის რამდენიმე თანამშრომელმა გააჩერა და დარბაზში ჩაიყვანა. Მას შემდეგ, რაც მისმა მეგობრებმა ამ ფაქტის შესახებ მედიაში ატყობინეს, ამერიკის მოქალაქე დარბაზიდან ძალის გამოყენებით გაიყვანეს და ოთახში ჩაკეტეს. Ძალით მომიყვანეს აქ. ხელები გადამიგრიხეს და შემომათრიეს. შეხედეთ, ყველაფერი წითელი მაქვს. ლამის საათით დამიმტვრიეს. როგორ არ შეიძლება? პირიქით დაკავებული და ჩვენ ადვოკატები ვართ მისი, რა არ შეიძლება? ალექსანდრე რონჟესის ადვოკატები მისი დაკავების დეტალების გარკვევას უშედეგოდ ცდილობდნენ. არჩილ კვილაშვილსა და ლილი გელაშვილს არც აეროპორტის ადმინისტრაციიდან გამოეხმაურნენ. Მე ამას სამართლებრივად ერთადერთ შეფასება მინდა მივცე, რომ ეს თავისუფლების აღკვეთა უკანონოდ პოლიციელების მხრიდან. ალექსანდრე რონჟესის დაკავების მიზეზები მედიისთვის მოგვიანებით გახდა ცნობილი. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის ინფორმაციით, Global TV-ის მეწინე უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციის შესაძლო ფაქტთან დაკავშირებით იკითხება. ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქემ ალექსანდრე როჟესმა 2004 წლის ოქტომბერში 180,000 ლარა შეიძინა თბილისში მდებარე უძრავი ქონება, რომელიც 2012 წლის 8 ივნის გაასხვისას შეპოს ლიზინგი 21-ზე 3,100,000 ლარად და მიღებული თანხის მნიშვნელოვანი ნაწილი ნაღდი ფულის სახით გაიტანა საბანკო ანგარიშიდან, რაც საქართველოს კანონმდებლობითა და შესაბამისი საერთაშორისო სტანდარტებით საეჭო ოპერაციას წარმოადგენს. Ადვოკატების შესვლა დაკავებულთან მხოლოდ გენერალური პროკურატურის ცხელხაზე დარეკვის შემდეგ გახდა შესაძლებელი. Global TV-ის ამერიკელი მეწილის ალექსანდრე რონჟესის დაკავებას გამოეხმაურა ბიძინა ივანიშვილიც. ხულოს მოსახლეობასთან შეხვედრისას მან გააკეთა განცხადება, რომ ცუდი ადამიანის დაკავება და შეურაცხყოფა ამერიკელებისთვის ბოდიშის მოხდა მოგვიწევს იმისთვის, თუ როგორ ვექცევით მათ მოქალაქეებსა და ინვესტიციებს. Დიდი მადლობა, გიორგი მანჯავიძე საუბრობდა აეროპორტიდან პირდაპირ ეთერში.